ბიჭო, ბიჭო. როგორ შენა ბიჭო, ეგეთი მაგარი რესტორან აბანო გახსნილა. აი დედაო, ესე იგი, როგორ ბიჭო ეხლა თურმე მაწესაკე მე რა? ესე იგი რო შახوار? ხო რა? ესე იგი, რა გინდა სულო და გულო ბიჭო, ბიჭო. აი მაგ აი ბიჭო, აი კაცო, ესე იგი, ქათამი კიდა, ხაშალამა კიდა, ჩაქაფული კიდა, სეზონურად ტარა რაც არ მიხარ რა. გოზბაში? მაგ მაგარი ხო, აი გაჭი გასმე, გაჭი ოღონდ ჩავწერე თურმე რა. მემრე ღვინო გინდა, შავი გინდა, თეთრი გინდა, გინდა, ყველაფერი. მემრე თურმე ამ მოედი ბანაობი დრო დგება რა, აბანოცა იქონია რა, ო. აბანოცა. მაშა კაცო, ხო. შაიდი ხარ თურმე, გაჩახჩახი კარგად, ნაჭამი ხარ უკვე რა. ეხლა თუ მაიტომე შეიძლება შაჩუქარი და თაგეთ 200 და 300 და რამე ფულ გაძლევენ მემრე და სადღაც დილითი მოიყავ ხარ ძაღლში ბიჭო. მაიცა კაცო, სად არის ეგ? ეგა. ხო. დოდო. დოდო! ბატონო. ეგ დოდო. დოდო, მაიტამა, მიტო უთხარი, გუშინ რო უფასო რესტორანში იყავ, დილა რო ბიჭებმა მოგიყვანეს 6 საათზე, რა ქვია მაგას სად არის? ხო? დებილო, დებილო. შად შიგნი, შად შიგნი. შიგნა..